ერთხელ მაიამიში. რა მოხდა? რატომ ხარ ასეთ ხასიათზე? ხომ არსებობენ ადამიანები, ვინც ვერ ნახა, როგორ დაიწყო ჩვენი ისტორია. და მათზე ღელავ? ხო, მათზე ვღელავ და იმათზეც, ვინც გაგრძელება გამოტოვა უნებლიად. ამაზე გიფიქრია? კი, მიფიქრია. ნუ თუ ისინი არ იმსახურებენ ტკბილი შხამის გამაბრუებელ წვეთებს დამატებით. დამშვიდი და ორი სიტყვა მეც მათ მევინე. ნუ მამშვიდებ თუ შეიძლება. იცი რას გეტყვი? შენთვის ძალიან კარგი ამბავი მაქვს. რა ამბავი? ამიერიდან მათთვის, ვინც ვერ ნახა დასაწყისი ან გაგრძელება გამოტოვა, მეცხრე არხზე ყოველ შაბათ-კვირას დილის 8 საათიდან 11 საათამდე ეთერში ვიქნებით. შენ რა, სიმართლეს მეუბნები? რა თქმა უნდა. აბა დაფიქრდი, ჩვენ ხომ ამ სცენაში სხვა ტექსტი გქონდა. თუმცა ასე გადაახმოვანეს იმის გამო, რომ ხალხისთვის ეს ინფორმაცია მიეწოდებინათ. გამოდის, რომ ეს სცენა რეალურად ანონსია? ხო, ასე გამოდის. ყოველ შაბათ-კვირას დილის 8-დან 11 საათამდე დაეწიე, გაიხსენე და დატკბი შენი საყვარელი სერიალით.